გინდა იშოვო ფული არაფრის კეთებით? მაშინ ეს ვიდეო შენთვის არის. პირველ რიგში არ ასქროლო ვიდეო, ბოლომდე უყურე. თუ ხარ განსაკუთრებით 18 პლიუსი, რადგან აკაუნტის ვერიფიკაცია შეუძლიათ მხოლოდ და მხოლოდ 18 წლიდან ზემოთ ვინც კი ხართ. ამისათვის საჭიროა უბრალოდ გადახვიდეთ ბიტნეტის ლინკზე, რომელიც იქნება კომენტარებშიც და ასევე ჩემ TikTok გვერდზე ბიოშიც იქნება ატვირთული. თუ YouTube-ზე უყურებთ ამ ვიდეოს, ქვევით აღწერაში ჩაიხედეთ იქნება ლინკი. ბევრი ამასაც იტყვით ახლა რომ შენი ლინკი რატომ უნდა გადავიდე, შენ ამით რაღაცას ისარგებლებ. არ დამალავ და კი, ჯერჯერობით არაფერი არ მაქვს თანხა, არც გამიტანია, ჯერ უბრალოდ აქაც წერია ყოველ მეხუთე ვერიფიცირებულ მეგობარზე, ვისაც მოვიწვევ, ვღებულობ $5. ჯერჯერობით მყავს ერთი, ანუ ფაქტიურად ერთი კაცი ვინც კი გადიხართ, დოლარს ვიღებ უბრალოდ, მეც არაფერს, მაგრამ ხუთი თუ არ დამრგვალდება, ესე არაფერი. ასევე შეგიძლიათ იჩალიჩოთ ესეთი რაღაცა თქვენც. მოიწვიოთ მეგობრები, შეგიძლიათ გაგდოთ ოჯახის წევრებზე, არანაირი თანხის ჩარიცხვა ამაში არ გიწევთ, ანუ თეთრის ჩარიცხვა არ გიწევთ, ხვდებით? სრულიად უფასოდ შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააკეთოთ და გატანას რაც შეეხება. ვაძლევთ გატანას საქართველოს ბანკი ან TBC-ს ბანკი. ანგარიშის ნომერს აქ ჩაწერთ და ეგ არის. ჩვეულებრივად. მერე რაოდენობას აქ დაწერთ აგერ თანხის რამდენი გინდა გაიტანო, სიტყვაზე შენ გაქვს აქ ეხა ერთი $20 გაქვს მაგალითად. მობაილ ბანკიდან შეგიძლიათ ანგარიშის ნომერი ამოიღოთ. თუ არ გაქვთ მობაილ ბანკი, მაშინ მოგიწევთ ანგარიშის ნომერი გაიგოთ. რაზეც გინდათ ჩარიცხოთ და ჩვეულებრივ შეგიძლიათ გაიტანოთ ეგრე თანხა. ძალიან მარტივია, უბრალოდ ამისათვის არის საჭირო დარეგისტრირდეთ, გაიაროთ სრული ვერიფიკაცია. მხოლოდ და მხოლოდ შეუძლიათ სრულწლოვნების ვერიფიკაციის გავლა. აქედან გეტყვით, თუ ხართ ვინმე არასრულწლოვანი, თუნდაც იყოთ 17 წლის, მაინც ვერ შეძლებთ ვერიფიკაციას. საჭირო არის მხოლოდ და მხოლოდ პირადობის წინა და უკანა მხარე და საჭირო არის ასევე live რეჟიმში სახის იდენტიფიკაცია, რომ დაადასტუროთ ვერიფიკაციისთვის. ვერიფიკაცია დასტურდება იმ წუთში თუ არა და მაქსიმუმ დაჭირდება ამას 5 წუთი. ვერიფიკაცია და რეგისტრაციის ჩათვლით დაგჭირდებათ თლო რაღაც 10 წუთი, მაქსიმალური 10 წუთი დაგჭირდებათ და რავი, არაფრის კეთებაში რო ფულს გიხდიან, ან უბრალოდ ხალხს იწვევთ და დარეგისტრირდებიან თქვენი გაგზავნილი ლინკიდან და ვერიფიკაციას გაივლიან, ყოველ ხუთ ადამიანზე რო $5 გიხდიან, რავი, ჩემი აზრით ძალიან კარგი არის რა. და რატო აქდეს ეს საიტი ამას? არ ვიცი, მაგრამ ერთადერთი ის ვიცი, რომ საქართველოს ბანკის მიერ არის ვერიფიცირებული, ასე რომ ვთქვათ. ნუ როგორც მე მაქვს ინფორმაცია სხვა სტრიმერებიდან, სხვა ტიქტოკერებიდან და რა გითხრი, როგორ ვთქვა კიდე რა? გატანაზე, როცა პირველი ოთხი რეფერალი და მემატება ერთი მყავს, გატანის ვიდეოსაც დავდებთ, ამიტომ ვინც გააკეთებთ და რაღაცა, ჩემამდე თუ გატესტავთ თქვენ წარმატებები, უფრო მეტი და მეტი და თუ ოთხის მალე გავაკეთე, რეფერალი რომ ხუთი იყოს, დავდებ იმას რა, გატანის იმას, მაგრამ გატანის ლიმიტი აქ რამდენია არ ვიცი. იმედია მინიმალური $5 იქნება, რომ ყველაფერს დაგიდებთ შევეცდები მალე, უბრალოდ ამაში მჭირდება ჯერჯერობით პატარა თქვენი დახმარება, რომ დაგიდასტუროთ, რომ ნაღდია, არანაირი თანხის ჩარიცხვა არ გიწევთ, ვიდეოც გამიწელა, მაგრამ არაფრის კეთებაში ფულს გიხდიან, რავი ძმაო და ცადე შენი რა მიდის, თუ 18 წლის ხარ, მით უმეტეს.